მოგესალმებით. დღეს ჩვენ აქ ვისაუბრებთ Skyway-ის ინოვაციურ ტექნოლოგიაზე. ამ ტექნოლოგიას ჩვენ ასევე ვუწოდებთ ეკოლოგიურ, რადგან დღეს არსებულ ყველა სატრანსპორტო ტექნოლოგიას შორის მხოლოდ ისაა სრულად ეკოლოგიური. ახლა მე გაჩვენებთ სლაიდებს, სადაც გამოსახულია Skyway-ის სიმებიანი ტრანსპორტი და მისი ტექნოლოგიის პრაქტიკული გადაწყვეტა. ნახოთ სლაიდები. აი, აქ გვაქვს ჩვენ სამგზავრო ტრანსპორტები, ყველა სახე არის სამგზავრო აქ. აგერ ახლა ნახავთ ჩვენ პრაქტიკულ გადაწყვეტას, ტექნოლოგიის პრაქტიკულ გადაწყვეტას. აი, აქ გვაქვს ჩვენ როგორც სამგზავრო ტრანსპორტი, ისე სატვირთო ტრანსპორტი. ხედავთ დაბლა მარჯვნივ, ეს არის სატვირთო მძიმე ტონის ტრანსპორტი, რომელიც ერთდროულად გადაიტან 60 ტონაზე მეტ, აი ეს ერთი ვაგონი. დანარჩენი ესენი არის ჩვეულებრივ სამგზავრო ტრანსპორტები. მე ახლა გეტყვით ჩემს შესახებ რამდენიმე სიტყვას. მე ვარ ქეთევან ნასპედაშვილი, ექსპერტი, ტრენერი, სპიკერი და მსხვილი ინვესტორი. 2018 წლიდან მე ვიწევ ადამიანებს Skyway-ში, ინვესტორებად და პარტნიორებად. ამ ხნის განმავლობაში მყავს შექმნილი საკმაოდ დიდი გუნდი, მოზიდული მაქვს მრავალრიცხოვანი ინვესტიცია, აგერ აქ სლაიდზე ხედავთ თქვენ, 130,000 ამერიკული დოლარის ინვესტიცია მაქვს მოზიდული. ვარ Skyway-ის საქართველოს რეგიონალური საბჭოს წევრი და ჩემს მეგობრებთან ერთად მხარს უჭერ ამ პროექტის განვითარებას და დანერგვას. პარტნიორები და ინვესტორები მოწეული მყავს საქართველოდან, ესპანეთიდან, იტალიიდან, საბერძნეთიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ბალტიისპირეთის ქვეყნებიდან და სხვა კიდევ ქვეყნებიდან. აქ ვერ ჩამოვთვლი ყველას, იმიტომ რომ ზოგან მეტი პარტნიორები მყავს მოწეული, ზოგან ნაკლები, მაგრამ ეს მაინც ინტერნაციონალური გუნდი მყავს. ვარ ევროპის ქოუსთა ფედერაციის სტუდიო გალატას წევრის სტატუსით დაიმონდი. ამავე დროს სერტიფიცირებული კოუჩი სამ სფეროში: კოუჩინგი, ბიზნეს გარემოს მხარდასაჭერა, ბიზნეს კოუჩინგი და წარმატების კოუჩინგი. ასევე ჩემი სპეციალობები არის ინჟინერი, მშენებელი ინჟინერი და ჟურნალისტი. ვარ ქალი ფერმერი, სოფლის მეურნეობაში დასაქმებული და რაც თავარია, ჩემს ფისებს მინდა გაუსვა ხაზი, არ ჩერდები მიქცეულზე, მოძნევად მინდა რომ განვითარდე და ახალ-ახალ სიმაღლეებს მივაღწიო. ახლა მე დღეს პრეზენტაციაში ჩამოგიწვით იმ ძირითად ღირსებებს, რაც ახასიათებს კომპანია Winnisky Spring Technologies Transport. რა არის ეს მახასიათებლები და ღირსებები? პირველ რიგში, ეს არის ინოვაციურობა, როგორც უკვე აღნიშნეთ, მთავარი ეკოლოგიურობა. შემდეგ მნიშვნელოვანია მისი სისწრაფე, მაქსიმალური უსაფრთხოება და გამტარუნარიანობა, ასევე მაქსიმალური კომფორტულობა, ლამაზი ვიზუალი, მთლიანად ყველა ტრანსპორტის, ყველა სახეობის, რაც კი აქვს შექმნილია Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგიას, სიმარტივე, სისადავე, ნაკლები ადგილი დედამიწაზე. შესაძლებელია მისი ყველა კლიმატურ ზონაში აშენება და ექსპლუატაცია. ნაკლები დანახარჯები აქვს მშენებლობისას და ექსპლუატაციისას. აქვს ძალიან დიდი მრავალი წლის გარანტია, თითქმის 100 წლიანი გარანტია კაპიტალური რემონტის მხრიდან სხვა. მაგრამ სანამ ჩვენ ტრანსპორტზე დავიწყებთ მასე დეტალურად ლაპარაკს, მინდა მიმოვიხილო დღევანდელი პირველი ზონის ტრანსპორტი. რა თქმა უნდა, შევეცდები ეს გავაკეთო მოკლედ. რადგან სწორედ პირველი ზონის ტრანსპორტი შეიქმნა, ეს დღევანდელი დღით
დიდი პრობლემები და ძირითადად მის მნიშვნელოვან ნაწილს თუ სულად არა ჩაანაცვლებს ჩვენი ტრანსპორტი მსოფლიოში. ნახეთ, პირველი დონის ტრანსპორტის უმრავლესობას, მე ბევრჯერ მითხრა, აქვს შიდა წის ძრავა და მოიხმარს წიაღისეულ საწვავს, ბენზინს, გაზს, დიზელს და ყველა მათ გაზს აქვს გამონაბოლქვი. მავნე გაზები და ქიმიური ელემენტები. ой, модаше тени. Суки гайчам. Вот так вот мат гасакс гамонаболки мавне газები და მავნე ქიმიური ელემენტები და ისინი რა თქმა უნდა ჩებიან დედამიწის ზედაპირზე, რაღაც გარკვეულ სიმაღლეზე. ეს იქნება 1 მეტრი, 1.5 და ისინი აი აქ მუდმივად ჩებიან, რადგან ძიმე არის შეუნებრო ხალხთან შეტარებით. და აი ამ გარემოში უხდება ძირითადად ადამიანებს ცხოვრება, განსაკუთრებით პატარა ბავშვებს, ჩვილ ბავშვებს, განსაკუთრებით აი მათ, რომელთაც ხელჩაკიდებული ასე ენობენ მშობლები და ან ეძლით ასე ენობენ ტრალებში, რომ ხვა სუფთა ჰაერზე, მაგრამ ეს ხომ სუფთა ჰაერი არ არის, მე რამდენჯერმე მითქვას, რომ დახლოს გავიმეორე, რომ ეს არის ძალიან დაბინძურებული ჰაერი, განსაკუთრებით დიდ ქალაქებში, განსაკუთრებით დიდ დასახლებულ პუნქტებში და ეს მნიშვნელოვნად მოქმედებს უარყოფითად, რა თქმა უნდა, აი ამ ბავშვებსა და ადამიანებზე. და დიდ დაზიანებას ღებულობენ მათი ორგანოები. ანალოგიურ ჰაერში ცხოვრობენ დიდ ქალაქებსა და დასახლებებში ადამიანები და დანარჩენი ცოცხალი ბუნება, მცენარეები, ფრინველები, ცხოველები, სხვადასხვა ეკოსისტემები, ერთი სიტყვით დანარჩენი ბუნება, დანარჩენი ცოცხალი ბუნება. მაგრამ ტრანსპორტი ჰარკლებულობს, ფიზიკე მატულობს და მატულობს ეს ტრანსპორტი. რა თქმა უნდა, უფრო და უფრო ბინძურდება ეკოლოგია, გარემო, ატმოსფერო, ჰაერი, წყალი, მიწა, ნიადაგი. ბუნება რიგ შემთხვევებში ახერხებს ჩარევებზე პასუხის დათანა და პასუხის გასაგებად. მაგრამ ადამიანის და ტრანსპორტის მხრიდან აი ასეთი უხეში ჟამოქმედების გამო მას უკვე აღარ შესწევს თავად განწყობოს აი ეს დამამძიმებელი პრობლემები გარემოში. და რა ხდება შემდეგ? შემდეგ იწყება კლიმატის ცვლილება, იმატებს საშუალო ტემპერატურა, ახმახ სლაიდები, როგორ დნება ოკეანეებში ყინული და როგორ იწევს წყლის დონე მაღლა. წყლის იფარება ხმელეთის ფართობებზე, ხშირდება ბუნებრივი კატაკლიზმები. ეს ერთი მხრივ არის ხანძლივი წყალდიდობები, აი ხანძლივი წყალდიდობების მაჩვენებელი სლაიდი და მეორე მხრივ გვალვა და ნიადაგების გაუდაბნოება ხდება. და ყველაზე ცუდი ისაა, რომ ეს პროცესები, აი ასეთი პროცესები არის შეუქცევადი. ანუ თავისით არ მოვა ნორმაში, თავისით არ გამოსწორდება, თავისით არ დაალაგდება. თუ კომპლექსურად არ იქნა გატარებული შესაბამისი ღონისძიებები, რომლებიც მათ გამოასწორებს. მაგრამ ეს ღონისძიებები, როგორც ხედავთ, სოფიოში ნაკლებად ტარდება, ან სათანადოდ არ ხდება, ან არ არის ეს ღონისძიებები ისეთი ეფექტური, როგორიც უნდა იყოს და უფრო შესამჩნევი ხდება და აი ძიმდება ეს პრობლემები. მე ჩემს რაიონში, დედობის წყაროში მაქვს პრივატიზებული მეტის ნაკვეთი და მომყავს მარცვლეული კულტურები. აი შემაშფოთებელია აი ასეთი ნიადაგი, როდესაც გვალვის დროს ხდება აი ასეთი ნიადაგი. ბუნებრივია, რომ ზოგიერთ სახეს, კატაკლიზმების ზოგიერთ სახეს, მე ჩემს რაიონის მაგალითზე ვაკვირდები, ჩემი რაიონის ბუნებასა და ნიადაგებზე ვაკვირდები და ხშირი აი ასეთი შემთხვევა, განსაკუთრებით ბოლო წლებში. ეს ჩემი გადაღებული ფოტოა და შეშფოთებას იწვევს ზუსტად ასეთი და მსგავსი კატაკლიზმები, როგორიცაა უამრავი მანქანა მსოფლიოში, გზებზე, ქალაქებში, დასახლებულ პუნქტებში, მაგისტრალებზე. აი აქ მე შეგნებულად დავითვალე, რამდენ ზოლზე მოძრაობს მანქანები, 48 ზოლზე მოძრაობს მანქანები და კიდევ მაინც როგორ არის ესე ჩალაგებული საცობში
ავტომანქანები და ყოფილა ისეთი საწობი, რომელიც რამდენიმე დღეს 11 დღესაც კი გაგრძელებულა და 96 კილომეტრი სიგრძის საწობიც კი ყოფილა. თქვენ წარმოიდგინეთ, გაწამებული ადამიანები 11 დღეღამის განმავლობაში 96 კილომეტრზე გაშლილ საწობში რამდენად ძნელია, რამდენად ფსიქოლოგიურად დამკლელია, შემაწუხებელია და რამდენად ძნელია აი ესეთ გაუსაძლის მდგომარეობაში მყოფდა. ბუნებრივ კატაკლიზმას მიეკუთვნება კიდევ ხანძრები, რომელიც გამოწვეულია ძირითადად მაღალი ტემპერატურის გარემოში, რასაც იწვევს დათბობა, რასაც იწვევს ის თბური ეფექტი, რომელიც მანქანების გამონაბოლქვისგან შედგება და მაქსიმალურად და მნიშვნელოვნად ზრდის ტემპერატურას, ჰაერისას, საშუალო ტემპერატურას. იცით, რომ ბოლო წლებში საშუალო ტემპერატურები თანდათანობით იზრდება და 1 გრადუსითაც რომ გაიზარდოს საშუალო ტემპერატურა, ეს უკვე ძალიან სერიოზულ და ძალიან დიდ კატაკლიზმებს და შეუქმნელ პროცესებს იწვევს. მაქვს კიდე დაღუპული მოსავლის აი ასეთი სლაიდი მოყვანილი. ეს ჩემს რაიონშია. მზესუმზირას ფაქტიურად დიდი რისკის ქვეშ თესავს ადამიანი, იმიტომ რომ ბოლო წლებში ძალიან გვალვიანი პერიოდებია, განსაკუთრებით იმ დროს, როდესაც მზესუმზირა უნდა მომწიფდეს და აი ასეთ გარემოში ფერმერები ან ვერ იღებენ მოსავალს, ან იმდენად მცირე სიღარიბე რომ დანახარჯებას ვერ ყოფნის, რაც კი მეტის დამუშავების და ნათესის მოყვანის დროს გასწიეს. კიდევ მაქვს სლაიდი წყალდიდობების და მეწყერის, ასევე ავარიული სიტუაციების. და განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო ბუნებრივი კატაკლიზმების ძიმე სახეობა. მიწის წვერი მეგობრებო, ჩვენ ამ დღეებში მომწრენი ვართ 7.8 მაგნიტურის მქონე მიწის წვრის. აი ეს არის თურქეთში, მაქვს ლაილის სირიაშიც, რომელმაც აი ამ მიწის წვრა, რომელმაც დაანგრია ქალაქები და ათეულ ათასობით ადამიანთა მცხოვრებლები გამოიწვია. დღეს ბოლო მონაცემებით 2-3 საათის წინ აცხადებენ უკვე 14,000-მდე მსხვერპლს გარდაცვლილს თურქეთში და ვარაუდობენ, სამწუხაროდ ვარაუდობენ, რომ ესენი ეს მსხვერპლი რამდენჯერმე გაიზრდება და სამწუხაროა ეს ფაქტი. ეს არის დანგრეული სახლები, დანგრეული ინფრასტრუქტურა, ადამიანები მოყოლილი ნანგრევებში. ასევე არის სირიაში ხედავთ რამ ძიმე სლაიდერი მაქვს მოყვანილი, ცდილობენ ადამიანები გამოიყვანონ აი ამ ნანგრევებიდან დაზარალებულები. ზოგის გამოყვანას ცოცხლად ახერხებენ, ზოგის სფერა და ეს სამწუხარო ფაქტები არის. ახლა მართალია მიწისძვრების დროს სხვა პროცესებიც მოქმედებს, მაგრამ კვლევები დადასტურებულია, რომ დღეს ატმოსფეროს წყლის ნიადაგის დაბინძურების 70% მოდის სატრანსპორტო საშუალებებიდან გამოქვეულ მავნე გაზებსა და მეტალებზე და ისინი თავისთავად გარკვეულ წილად მოქმედებენ გარემოს სხვა დამანგრეველ სიტუაციებში. მეგობრებო, გინდათ გაიგოთ რა პროგნოზს აკეთებენ მეცნიერები 2050 წლისთვის, თუ კი მდგომარეობა არ გამოსწორდა, არ გაჩნდა პირველი ზონის ტრანსპორტის ალტერნატიული ტრანსპორტი. პროგნოზით 2050 წელს სოფიოში ავტომობილების რაოდენობა გაორმაგდება. და რას მოიტანს ეს ავტომობილების რაოდენობის გაორმაგება? იქნება, რა თქმა უნდა, ორჯერ მეტი საცობი, ორჯერ მეტი გამონაბოლქვი, ორჯერ ნაკლები ბუნებრივი ლანდშაფტი, მიწა და ცოცხალი ბუნება, გაორმაგებული ასფალტირებული და მობეწონებული გზები და ესტაკადები, მაფის სიგრძე და მაფის საათოფართები გაორმაგდება, დედამიწის სულ უფრო და უფრო მეტი ზედაპირი მოკვდება. მოკვდება იმიტომ, რომ აი ამ ზედაპირზე მოკვდება ყოველნაირი
ეკოსისტემები და ცოცხალი ბუნება. გაუარესდება ატმოსფეროს შემადგენელი აირების სტრუქტურა. ჯერ ახლაც ხომ კატასტროფულია და კიდევ ორჯერ და მეტჯერ მოიმატებს ნახშირორჟანგის რაოდენობა. ნახშირორჟანგი ეწინააღმდეგება 11 სითბოს, 11 სითხის გაწყორცნას კოსმოსში და აი ამ 11 სითბოს აკავებს დედამიწაზე, რადგან ის არის სათბურის აირი. და ამის შედეგად იმატებს საშუალო ტემპერატურა. ლესთან სოფლიოში და მეძევით უკვე ვილაპარაკე, რა შეუქმნელ პროცესებს იწევს აი ასეთი შექმნილი მდგომარეობა და ტემპერატურის მომატება. რა არის გამოსავალი აი ასეთი შექმნილი მდგომარეობისგან? რა უნდა მოხდეს და რა უნდა შეიცვალოს? რა ალტერნატივა უნდა გაჩნდეს, რომ პირველი დონის ტრანსპორტის მიერ შექმნილი აი ასეთი პრობლემები განეიტრალდეს? და გამოჯობესის ადამიანის და ცოცხალი ბუნების სასიცოცხლო პირობები, ასევე ეკოლოგიურად გაიზრდეს და განახლდეს გარემო, ჰაერი, ატმოსფერო და ზოგადად ბუნება. მინდა გითხრათ, რომ ვერავინ შეძლო ისეთი ტრანსპორტის შექმნა, რომელიც ამ პრობლემებს გადაჭერდა, სანამ ბატონმა ანატოლი იონესკი თავისი ახალი პროექტი არ შემოგვთავაზა. კოსმოსის სფეროში წლების განმავლობაში მომუშავე, წარმატებით მომუშავე ამავე დროს ინჟინერ-ტექნოლოგმა ბატონმა ანატოლი იონესკიმ შექმნა სრულიად ახალი ტიპის ეკოლოგიური ტრანსპორტი, რომელიც მიწის ზემოთ მაღალი სიმტკიცის მქონე რელსებზე გადაადგილდება. ანატოლი იონესკიმ თავის მომხრეებთან ერთად 2014 წელს დააარსა კომპანია ლონდონში, ინგლისის იურისდიქციას და სკაიუეისთვის ანდროიდიდან დაიწყო განვითარება და დანერგვა. ეს იყო ახალი ტექნოლოგია, სკაიუეის ტექნოლოგია, სიმებიანი ეკოლოგიური ტექნოლოგია, იყო სრულიად ახალი ტექნოლოგია და მას ჭირდებოდა სასწრაფო გზების მშენებლობები, სატრანსპორტო სახეობების შექმნა, აი ამ სახეობების ტესტირებები და გამოცდები სხვადასხვა შესაძლო დაწესებულებებზე. ბოლოს სერტიფიცირება და ბოლოს დამკვიდრება. ამ დანერგო. ამისთვის გამოიყენეს კრაუდფანდინგი, ამის სახალხო დაფინანსება. ეკოლოგიის განვითარების პერიოდი ბაზარზე გასვლამდე დაიყო 15 ეტაპად. განისაზღვრა თითოეულ ეტაპზე შესაძლებელი სამუშაოები და ფინანსები და უკვე კრაუდფანდინგის შედეგად პროექტში ინვესტირება გაკეთებული აქვს 200 მეტი ქვეყნის 700,000-ზე მეტ ადამიანს. მათ შორის საქართველოსაც ჰყავს მრავალრიცხოვანი გუნდი და სულ უფრო და უფრო ნატოვოს სიმებიანი ტრანსპორტის მომხრეთარებზე, როგორც ჩვენთან საქართველოში, ისე სხვა ქვეყნებშიც. ახლა ისევ გავაგრძელებ პრეზენტაციას. აქ ხედავთ სლაიდს პროექტის პრაქტიკულ განხორციელებას, სადაც ნაჩვენებია პროექტის პრაქტიკული განხორციელება ორ ლოკაციაზე, ბელორუსსა და არაბთა გაერთიანებულ ემირატებში. ცალკე ნახოთ ეს სლაიდების სახით. ნახოთ აი ეს სლაიდი. ყოველწლიურად ახალი პროექტების დემონსტრირება ხდება სასტაციონში ბელორუსში. პატარა ქალაქ მარინა-გორკაში, ეს არის სამხედრო ტიპის დასახლების პატარა ქალაქი და აი აქ 40-ზე მეტ კვადრატულ მეტრის ფართობზე 40-ზე მეტ ჰექტარის ფართობზე განლაგებულია ეკოტექნოპარკი ჩვენი ტექნოლოგიის. ინვესტირების შედეგად მოზიდული სახებით აქ აშენდა და ფუნქციონირებს ზუსტად ეკოტექნოპარკი, რომელსაც მოგახსენებთ. და აი ამ ეკოტექნოპარკმა, მარინა-გორკას ეკოტექნოპარკმა დიდი მისია შეასრულა და მის პლატფორმაზე SkyWay-ის 1000-მდე სახეობის ტრანსპორტ ჩაუტარდა სერტიფიცირება, შესაბამისი გამოცდები, ტესტირებები და მიენიჭა სერტიფიკატები. ანუ იმის უფლება, რომ სოფიოს ნებისმიერ ქვეყანაში იქნენ ისინი აშენებული და ექსპლუატაცია და გაიწიოს მათ და მიიღონ მონაწილეობა მგზავრთა გადაყვანაში და შესაბამისად ტვირთების გადაზიდვაში. შემდგომში ტექნოლოგიის პოპულარიზაციის და მსოფლიოსთვის მისი ჩვენება უკვე შესაძლებელი გახდა არაბთა გაერთიანებულ ემირატებში, შარჟაში აგებულ ინოვაციურ ცენტრში. ამ ბოლო ხანებში ბატონმა ანატოლი იონესკიმ ორჯერ მიმართა საზოგადოებას თავის
აწნიურებს თავის ინვესტორებთან მთლიანად მსოფლიოს. აი, ნახეთ ეს სლაიდები. პირველი იყო მილოცვა ახალწლამდე, საახალწლო მილოცვა. ამ მიმართვაში ტექნოლოგიის ავტორმა დეტალურად ისაუბრა 2000 წელს გატარებულ მუშაობაზე, აი ამ საქმიანობაში მიღწეულ შედეგებზე და ტექნოლოგიის საერთაშორისო აღიარებაზე. ასევე ნახოთ შემდეგი სლაიდი. ასევე 2000 წელს მონაწილეობა მიიღო Skyway-ის კომპანია Newset ტექნოლოგიამ ბევრ საერთაშორისო გამოფენებსა და კონფერენციებში. ასეთები იყო Expo 2020 Dubai-ში, ფორუმები რუანდაში, ინდონეზიაში, მალაიზიაში, რუსეთში. ასევე მოხდა Unibike-ის გამოფენა ბერლინში, ინოტრანსის გამოფენაზე. და უკვე საინტერესო ისაა, რომ ეს Unibike-ი გერმანიის ინოტრანსის გამოფენაზე წარმოადგინა დუბაის გზებისა და ტრანსპორტის სამინისტრომ. იმდენად უკვე არის გასული ჩვენი ტრანსპორტის სახელი მსოფლიოში, რომ უკვე კონკრეტული ქვეყნის გზებისა და ტრანსპორტის სამინისტრო წარმოადგენს ინოტრანსის გამოფენაზე, იმიტომ რომ დიდი შეხება აქვს, რა თქმა უნდა. Unibike-ს დიდი შეხება აქვს დუბაიში, შარჟაში, მისი გზები აშენდა იქ, გამოიცადა და სერიოზული სამუშაოები არის ჩატარებული დუბაიში და შარჟაში ამ კუთხით. მეორე სერიოზული და საინტერესო ინტერვიუ გუში გავიდა ეთერში და ბატონმა ანატოლი იონესკი აი აქ უპასუხო ხშირად დასმულ კითხვებს თავისი ტექნოლოგიის და მისი დანერგვის შესახებ. ეს კითხვები ძირითადად მოიცავდა შემდეგ საკითხებს: რად არის თუ არა კომპანია მეზრომრივი პროექტებისათვის, რა არის ტექნოლოგიის საბაზრო ღირებულება, რა მოგება ინვესტორებისა და პარტნიორებისთვის, რა არის ძირითადი ქსონები ბაზარზე შესვლისთვის, როდის არის ეკოფესტი წელს და ტექნოლოგია, იუნესკოს ტექნოლოგია, როგორ პასუხობს დღევანდელ გლობალურ კრიზისს, ანუ ტექნოლოგია და გლობალური კრიზისი. ბატონმა ანატოლი იუნესკოს ძალიან უშუალოდ, ძალიან დასაბუთებულად გასცა, ყველასთვის გასაგებია გასცა პასუხები აი ამ კითხვებს. 40 წუთამდე მიმდინარეობდა დაახლოებით ეს ინტერვიუ. თქვენ შეგიძლიათ გაეცნოთ ინტერვიუს და ბატონი ანატოლი იუნესკოს პასუხებს. მე ხო აქ დეტალურად არ შევჩერდები მის პასუხებზე, იმიტომ რომ საკმაოდ ვრცელი და საკმაოდ ისეთი საინტერესო პასუხები გასცა. თქვენ მოусმინეთ აი ამ ინტერვიუს, თუ კი ზოგიერთისთვის გაუგებარი იქნება რუსულ ენაზე ზოგიერთი საკითხი, მომწერეთ შემდეგ ჩემს ვებინარზე, შევეცდები, რომ მასზე გაქცეთ პასუხები. აი კი მინდა გითხრათ, რომ დღეს პროექტი მსოფლიო ბაზარზე გასასვლელად ემზადება. შეგიძლიათ თქვენ შეიტანოთ წვლილი აი ამ მნიშვნელოვან საქმიანობაში, მაგრამ მანამდე მინდა გითხრათ, რომ რა ხდება დღეს მსოფლიოში, საერთაშორისო ბაზრები ანთია, რა იქნება შემდეგ, რა კონცეფცია იქნება ახალ მსოფლიოს, სად და როგორ შევინახოთ ფული, რა არის ბიზნესის სანდო ინსტრუმენტი, როგორ ვაკეთოთ ბიზნესი. მე დარწმუნებული ვარ, რომ აი ეს საკითხები ძალიან ბევრს აინტერესებს და ბევრს აწვალებს კიდეც, ძალიან ბევრი ფიქრობს აი ამ საკითხებზე. და მინდა გითხრათ, რომ მხოლოდ თქვენ წყვეთ, თუ როგორ მართოთ თქვენი ფული, თქვენი სახსრები, თქვენი თავისუფალი კაპიტალი. Skyward Community, ეს კომუნიტის ეს შემოთავაზება არის თქვენი კაპიტალის და მისი ღირებულების შენარჩუნების და პოტენციალურად გაზრდის უნიკალური შესაძლებლობა.
ანუ არამატო შეინარჩუნებს ქვენს სამფებს და ქვენს კაპიტალს თავის ღირებულებით, არამედ პოტენციურადაც გაზრდით მას, თუ კი თქვენს ფინანსურ საკითხებს დაუკავშირებთ კაიროს კომუნის ფლიანად იუნიცკის სტრენგთ ტექნოლოგიის. ამასთანავე მინდა გითხრათ, რომ SkyWorks Community არის სანდო პარტნიორი და ორმხრივად მომგებიანი თანამშრომლობის გარანტია. შეგიძლია თქვენ მიიღოთ და თქვენ შეიტანოთ წვლილი აი ამ უსაფრთხო ტრანსპორტის, ეკოლოგიური, სწრაფი, ეფექტური, პერსპექტიული და უახლესი ტრანსპორტის განვითარებაში. ამის შესაძლებლობა ჯერ კიდევ არის, რადგან ჩვენ ახლა მიმყოფებით პროექტის განვითარების ბოლო ეტაპებზე. სწორედ ამიტომ ახლა უფრო მომგებიანია SkyWorks ტექნოლოგიის პროექტში ინვესტირება, რადგან ლოდინის პერიოდი პრაქტიკულად აღარ არსებობს. არიან ადამიანები, რომლებმაც მხარი დაუჭირეს ამ კომპანიას, ამ ტექნოლოგიას 2014-2015 წლიდან. მათთვის ლოდინის პერიოდი 7 წელიწადი მაინც გრძელდებოდა. დღეს უკვე აღარ არის ეს ლოდინის პერიოდი და პრაქტიკულად რისკებით მინიმუმამდეა შემცირებული და პრაქტიკულად აღარ არსებობს რისკები, იმიტომ რომ კომპანიამ უკვე ძალიან სერიოზული სიტყვა თქვა ბაზარზე გასასვლელად. ფაქტიურად ააშენა სასწრაფი გზები, წესდებები ჩაუტარა და სერტიფიკატები მიენიჭა მის სატრანსპორტო სახეობებს. ფაქტიურად ეხლა კომპანია მუშაობს უკვე დანერგვაზე, კერძო და ლოკალური პროექტების მოზიდვაზე, მათზე, ხელშეკრულებების გაფორმებაზე და ამ პროექტების შენებლობაზე. ეს უკვე დიდი წინსვლაა, იმიტომ რომ 6 წელიწადში აი ამ ხელა სამუშაოს გაკეთება და ამ ხელა სამუშაოს შესრულება სრულიად ახალი ეკონომიკურად და ინფრასტრუქტურულად ახალი საქმის, ახალი დარგის ასე მარტივი არ არის. ეს არის მცირე პერიოდი, აი ასეთი გლობალური და სრულიად ახალი 21 საუკუნის ტრანსპორტის დასანერგი. შეიძლება მესმის კითხვა, რას მივიღებ ტექნოლოგიის ბაზარზე გასვლის შემდეგ? ყველა საინტერესებს, რატომ უნდა დაუჭიროს ხარი ზემებიან ტექნოლოგიას? ასევე გეტყვი, გარდა ყოველწლიური დივიდენდებისა, აქციების ან მისი ნაწილი, აქციების მთლიანად ან მისი ნაწილი შეგიძლიათ გაყიდოთ და მიღებული თანხა გამოიყენოთ საჭირო საქმიანობისთვის, ან სრულად ახალი ბიზნესის დასაწყებად, ან ოჯახში თუ რაიმეს გაკეთება გჭირდებათ. შეგიძლიათ ჩადოთ მნიშვნელობრივ კერძო ლოკალურ პროექტებში. შეგიძლიათ ასევე გადაცვალოთ ტოკენებზე, კრიპტოვალუტაზე. ასევე გააჩუქოთ ან მემკვიდრეობით გადასცეთ თქვენს სირფას ადამიანებს, შვილებს, შვილიშვილებს. გაყიდოთ შიდა ბირჟაზე, მეგობრებო. ეს ჩვენი კომპანია უბრალოდ კომპანია არ არის. ის არ აწარმოებს ისეთ ერთჯერადი მოხმარების საქონელს, მაგალითად როგორიცაა ჩანთები, ნებისმიერი სხვა საქონელი, ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, კოსმეტიკური საშუალებები. ეს არის გლობალურად დიდი ბიზნესი, რომელიც მთლიანად ცვლის სატრანსპორტო ინფრასტრუქტურას მთელს მსოფლიოში და აი ამიტომ არის ეს ჩვენი კომპანია ასეთი მნიშვნელოვანი, ასეთი ძლიერი, ასეთი დიდი პერსპექტივის მქონე, რომ ის სრულიად ახალ ინფრასტრუქტურას, ახალ ეკონომიკურ სიტუაციებს და შემოსავლების მიღების საშუალებებს პირდება და შეასრულებს კიდეც. როგორც ხედავთ მეგობრებო, ნახეთ შემდეგ სლაიდზე გადავიდეთ. მე ვახსენე შიდა ბირჟა, ხო? შიდა ბირჟაში შეგიძლიათ გაყიდოთ თქვენი აქციები მეთქი და აი ამ შიდა ბირჟასთან დაკავშირებით ჩვენი კომპანიის ხელმძღვანელობას და კერძოდ ბატონ ანატოლი ონეცკის აქვს უნიკალური მოსაზრება და შემოთავაზება, რასაც მალე გავიგებთ ჩვენ სულ რამდენიმე დღეში. დაახლოებით დღეს არის 9, ხო? 25 თებერვალს დაახლოებით ორ კვირაში გავიგებთ თბილისის კონფერენციაზე, რომელიც ჩატარდება ქალაქ თბილისში 25 თებერვალს. ჩვენთან შეხვედრა სტუმრად ჩამოდის SkyWorks Community-ის მართავობის საბჭოს წევრი ბატონი ფრანტიშეკ სოვარი,
და ბატონი ანატოლი იუნიცკის მოსაზრებათა შემოთავაზებას ძალიანაც პირადად წარმოგვიდგენს, თუ რა სიტუაცია დღეს, როგორ არის მზად ჩვენი პროექტი ბაზარზე გასასვლელად, რა იქნება ბაზარზე გასვლის წინ, იქნება თუ არა შიდა ბირჟა შეგვიძლია თუ არა სურვილის მიხედვით გადავცვალოთ უფრო მაღალ დისკონტზე, უფრო მომგებიანი საშუალებები ჩვენი აქციები, ერთი სიტყვით ძალიან სერიოზული, ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან საინტერესო კონფერენცია გველოდებათ, ძალიან საინტერესო და ჩვენთვის ძირფას ადამიანთან, მართლობის საბჭოს წევრთან, Skyways კომპანიის, Skyways Communities დირექტორთან, ბატონ ფრანტიშეკ სოლასთან და მე მინდა რომ არ გააცდინოს არავინ აი ეს შესაძლებლობა თავისი ყურით უშუალოდ პირადად ესაუბროს კომპანიის დირექტორს და მოისმინოს მისგან მნიშვნელოვანი წინადადებები, მნიშვნელოვანი შეთავაზებები და ერთი სიტყვით კონტაქტში იყვნენ თვითონ უმაღლეს მართლობის საბჭოსთან ჩვენი კომპანიისა. როგორც ხედავთ, ჩვენ გვაქვს უმნიშვნელოვანესი და შესანიშნავი პროექტი. ახლა მინდა გადავიდეს აი ასეთ სლაიდზე. და მინდა გაჩვენოთ აქციების ღირებულების ზრდა წლების განმავლობაში. 2015 წელი. ეს იყო პროექტის პირველი მხარდაჭერა, როდესაც დაინერგა краудფანდინგი, ანუ სახალხო დაფინანსება და ხალხმა დაიწყო წილების შეძენა. მაშინ ერთი აქციის ღირებულება აი აქ ჩანს 0.2, მერე 2.0 და 1-იანი და 6-იანი პერიოდში, ხო? აი ამდენი დოლარი ხედავთ, ანუ დოლარის რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი, მნიშვნელოვნად მცირე ნაწილი ხედავთ მაშინ აქციის ღირებულება. უკვე 2000 წელს აქციის ღირებულება შეადგინა 3-დან 4 ცენტამდე. ანუ გამოთვლებით, აი ამ პერიოდში 2015 წლიდან 2022 წლამდე აქციების ღირებულება გაიზარდა 20-ჯერ. და როდესაც ჩვენი კომპანია იქნება IPO-ზე ბაზარზე, მისი ღირებულება, თითოეული აქციის, თითოეული წელიწადის ღირებულება იქნება 1 ამერიკული დოლარი. და მე აქ უბრალოდ აღარ მიწერია, მაგრამ რომ გავიანგარიშე, 2015 წელთან შედარებით აქციების 1 აქციის ღირებულება გაწვდილია 6-ჯერ. აი ასეთი გზით მოდი ჩვენი კომპანია, აი ასეთი პერსპექტივა აქვს ჩვენი კომპანიის აქციებს ბაზარზე გასვლისას და იმედი მქონდეთ და მეც მაქვს იმედი, რომ ეს აქციების ღირებულება არ შემცირდება 1 დოლარიდან, არ ჩამოიწევს პირიქით. რამდენადაც მნიშვნელოვნად იქნება მოთხოვნადობა Skyways და ჩვენი კომპანიის, ჩვენი ტრანსპორტის, რამდენადაც იქნება მოთხოვნადი, იმდენად გაიცდება კიდევ აქციების ღირებულება და 6-ჯერ კი არა, მრავალ 1000-ჯერ გადააჭარბოს მის ღირებულებას 2015 წელთან შედარებით. როგორც ხედავთ, ჩვენ გვაქვს შესანიშნავი პროექტი, Skyways Communities აქვს შესანიშნავი და მომგებიანი შემოთავაზებები დღეს და სწორედ ამაზე დაფიქრება ღირს და ღირს რომ პროექტის დეტალებში გაეცნოთ. როგორ გაეცნობით პროექტის დეტალებს? ამასკენ მოახერხეთ ძალიან მარტივად, თუ კომპანიაში დარეგისტრირდებით და აქვე მეკითხა რეგისტრაცია კომპანიაში და პირადი კაბინეტის გახსნა არის უფასო. არაფერს არ გავალდებულებთ ეს რეგისტრაცია და ნებისმიერ მომენტში შეგიძლიათ გააუქმოთ რეგისტრაცია. მაგრამ რატომ დაგჭირდებათ რეგისტრაციის გაუქმება? როდესაც უკვე გითხარით, რომ არაფერ ვალდებულებას არ გაგრძნობინებთ, პირიქით თქვენ აქ პლატფორმაზე ძალიან საინტერესო საკითხებს გაეცნობით. ნახავთ საქციო პაკეტებს, იურიდიულ დოკუმენტებს, ასევე საინტერესო ხშირად დასმულ კითხვებს და მასზე პასუხებს. განსაკუთრებით საინტერესოა თანხის დაბრუნების პოლიტიკა, კომპანიის გავლილი გზა და შესრულებული სამუშაოები დაარსებიდან დღემდე, რასაც გაეცნობით პირად კაბინეტში, ნებისმიერი თქვენთაგანი ვინც კი დარეგისტრირდება და დაინტერესდება. მე ახლა დეტალურად შევჩერდები პაკეტებზე. რაც მოთავსებული არის პირად კაბინეტში, არის
მუნდა მინდა გითხრათ, რომ მნიშვნელოვანია ჩვენი კომპანიის ის შესაძლებლობა, რომ ადამიანს შეუძლია თავის ფინანსურ შესაძლებლობებს, თავის ოჯახის ბიუჯეტს, თავის სამსახურის ბიუჯეტს მოარგოს ნებისმიერი აქციის ყიდვა. არის აქციები მსხვილი ბიზნესმენებისთვის 150,000 დოლარის ოდენობით, 100,000 დოლარიანი იწევს ქვეით, აგერში ბოლოს არის 5,000 დოლარიანი. გვაქვს აქციები განვადებით აქციების მიღებულება იწყება 250 დოლარიდან და გრძელდება, უფრო უფრო მაღლდება, რაც მეტ თანხის და ღირებულების აქციების პაკეტს შეიძენს, მით უფრო მეტი იქნება დისკონტი, ანუ 1 დოლარში მით მეტ აქციას შეიძენს. და რა კი მეკითხავთ, რომ როდესაც კომპანია იქნება ბაზარზე, და ეს იქნება უკვე ძალიან მალე, როდესაც კომპანია იქნება ბაზარზე, მისი ერთი აქცია, მისი ერთი წელი უკვე 1 დოლარს შეადგენს, რაც არ უნდა მცირე რაოდენობის აქცია იყიდოს, მაინც მოგებაში იქნებით. ახლა გადავიდეთ ახალ საკითხზე. მეგობრებო, ვინც ვიდეხის პარტნიორია, იცით, რომ აი ასეთი პაკეტი უკვე რამდენჯერმე გამოუშვა კომპანიამ. ანუ ჰოლოგრამის საშუალებას იძლევა აი ეს პაკეტი. ახალი აგიხსნით, ეს ნიშნავს Faces of Future, მომავლის სახეები. და ისევ ხელმისაწვდომია ახლა ეს პაკეტი. 2023 წლის 6 თებერვლიდან 17 თებერვლამდე ყველას ნებისმიერს შეგიძლიათ ნებისმიერი რაოდენობით ინვესტიცია გააკეთოს და მიიღოს 1.90-დან დისკონტი. და ამასთანავე დისკონტის, ასეთ მაღალ დისკონტთან ერთად მიიღოთ ჰოლოგრამა თქვენი ფოტოში, ეს Skyworth Communities პირად ანგარიშზე და ბელორუსის ტესტირების ცენტრში მარინა კორკას ეკოტექნოპარკში. ეს თქვენი ფოტოს ჰოლოგრამა მუდმივად იყრიალებს აი აქ ბელორუსის მარინა კორკას ეკოტექნოპარკში. ის არასოდეს არ იქნება გაუქმებული და სანამ არსებობს კომპანია, იქამდე იქნება თქვენი ჰოლოგრამა და ნებისმიერ ადამიანს შეიძლება გნახოთ თქვენ, როგორც მნიშვნელოვანი ინვესტორი, მნიშვნელოვანი პარტნიორი აი ამ კომპანიისთვის. 500 დოლარის ჩადებით ყოველწლიურად შეგიძლიათ განვადებით გააკეთოთ ეს აქციების პაკეტი. 10 წლის განმავლობაში ყოველწლიურად გადაიხადოთ 500 დოლარი, ჯამში კი 5000 დოლარი და მიიღეთ 450,000 აქციას. შეგიძლიათ ერთდროულადაც დაფაროთ და ნახეთ ახლა მე წინა სლაიდზე გაჩვენეთ, რომ 5000 დოლარის, უყურეთ, გადავიდეთ წინა სლაიდზე, 5000 დოლარი ნახეთ. 500 დოლარში არის 155,000 წილი, თუ ჩვეულებრივ პაკეტს გააკეთებთ, მაგრამ თუ გააკეთებთ ჰოლოგრამიან პაკეტს, აი ახლა ასააქციო პაკეტს, რომელიც 6 თებერვლიდან 17 თებერვლამდეა, მიიღებთ 450,000 აქციას. სხვაობა ნახეთ, მე დავწერე 450,000 გამოვაკლოთ 155,000-ზე, არის 295,000 წილი. მეგობრებო, ერთი და იგივე თანხაში იძენს 295,000 აქციით მეტ. წარმოგიდგენიათ აი ასეთი საკითხი. ამავე დროს თქვენი ჰოლოგრამა მუდმივად დარჩება Skyway-ის ისტორიაში. ახლა მეგობრებო, ჯერი თქვენზეა. შემოგვიერთდით და ერთად ვაშენოთ Skyway. ეკოლოგიურად გავასუფთავოთ ჩვენი დედამიწა, ჰაერი, წყალი, ნიადაგი. თან მოვიზიდოთ ყველა ფინანსური სიკეთე და უამრავი შესაძლებლობა, რაც გარანტირებული გვაქვს ჩვენ პროექტის ბაზარზე გასვლით და დამკვიდრებით. მე მინდა დღეს აი ამ
ამიტომ დავამთავრო ჩემი პრეზენტაცია. ახლა კითხვების და პასუხების დროა. გთხოვთ დასვათ კითხვები. შეგიძლია დასვათ კითხვები და მე მათზე ვუპასუხებ. სამწუხაროდ ჩვენ არ შეგვიძლია რომ ხმით დავსვათ კითხვები, უნდა ჩატში დაიწეროს. თუ კი ჩატში დაწერთ შეკითხვას, მე სიამოვნებით ვუპასუხებ. ცოტა ხანს დაგელოდებით. ჩაცვა კონტროლებ და მინდა რომ ნახო ნებისმიერი კითხვა, რასაც ავამწურავეთ ვუპასუხებ. შეგიძლია დაწეროთ კითხვები. კითხვები არ არის, მეგობრებო. მე კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ, რომ 25 თებერვალს თქვენს პარტნიორებთან ერთად მოგზამდეთ ვინც საქართველოშია. რა თქმა უნდა რეგიონებიდანაც და რა თქმა უნდა თბილისიდანაც და თბილისის ახლო ქალაქებიდანაც მოგზამდეთ 25 თებერვალს წინასწარ გაცნობებ ადგილს, სადაც ჩატარდება ზუსტ დროს. 25 თებერვალი უკვე შეთანხმებულია, ეს არის შაბათი დღე. გთხოვთ ყველამ გაინთავისუფლოთ ეს დღე სამსახურიდან, ოჯახური ვალდებულებებისგან და შემოგვიერთდეთ კონფერენციაზე. დამერწმუნეთ, ძალიან ბევრ საინტერესო სიახლეს გაიგებთ. მინდა გითხრათ, რომ როდესაც ჩვენ პანდემიამდე ვუყოთ, როდესაც შესაძლებელი იყო სხვადასხვა ქვეყნებში გადაფრენა და გზაურობა, 2018 წლიდან ვარ მე, როგორც დასაწყისში გითხარით, პარტნიორი და ინვესტორი და თითქმის 8 ქვეყანაში მომიწია ჩვენ SkyRail მეგობრებთან შეხვედრა. მათგან ორჯერ ვიყავი მარინა გორკაში, ეკოტექნოპარკში, ეკოფესტის დროს და ერთხელ დუბაიში და შარშაში. იქაც ძალიან საინტერესო მოგზაურობა ჰქონდა. ჩვენ ვიყავით პირველი, ისტორიულად პირველი გამთვალიერებლები აი ეს შარჯაში მიმდინარე მშენებლობის ძალიან საინტერესო სტაბილიზებები და სამახსოვრო ფოტოები და ვიდეოები დამრჩა. და მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ იმისთვის, რომ შევხვედროთ მართლობითი საბჭოს წევრებს, დირექტორებს, ბატონ ანატოლი უნიცკის, ვიღებდით ხარჯს, ვიღებდით თვითონავის ბილეთებს, ხარჯავდით ფინანსებს იმ ქვეყანაში და იმ ქალაქში, კერძოდ მაგალითად ბელორუსიაში თუ მივიდეოდით ამის დედაქალაქში, ცხოვრების ეს რაღაც გარკვეულ პერიოდში, ერთი კვირის განმავლობაში მაინც დუბაიში თუ ვიყავით იმ ქალაქში ცხოვრებისთვის. ერთი სიტყვით, ჩვენ ვიღებდით ხარჯებს და გვინდოდა პირადად შევხვედროდით აი ჩვენი კომპანიის მართლობითი საბჭოს წევრებს, დირექტორებს და ბატონ ანატოლი უნიცკის და 25 თებერვალს აი ასე პირდაპირ თქვენთან შესახვედრად ჩამოდის ბატონე ფრანტიშეკ სოლარი და მე მგონი ეს ხელსაყრელი სიტუაცია, არ უნდა გაუშვათ ხელი და ამით მინდა დაგემშვიდობით მეგობრებო ხელანდელი ჩემი პრეზენტაციით. შემდეგში გაცნობებს, როდესაც იქნება ჩემი პრეზენტაცია კიდევ, სავარაუდოდ ერთხელ კიდევ მოვაწყდეთ ჩვენ შეხვედრას 25 თებერვალამდე და მე მოხარული ვარ თუ დამესწრებით, მოიყვანთ სტუმრებს, ისინი ვინც ჯერ არ არიან ჩვენს კომპანიაში პარტნიორები და ინვესტორები, მათ გააცნობთ. ნაწილობრივ თქვენ გააცნობთ, ნაწილობრივ ჩემი პრეზენტაციით მე გავაცნობ. გავესაუბრებით ამ ადამიანებს და მისცემთ შანსს, რომ ისინი ჩვენს გვერდით იყვნენ, როდესაც ჩვენ გვექნება ფინანსური მოგების შესაძლებლობები. მინდა რომ აი ასეთი შესაძლებლობით, აი ასეთი მდგომარეობით ის სარგებლოს, რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა ჩვენი ქვეყნის, საქართველოს, ჩვენ ბევრმა ქართულმა ნახოს ის სიკეთე და ის ფინანსური შემოსავალი, რასაც კომპანია მოგცეს ჩვენ ბაზარზე გასვლის დროს. ასე რომ ბაზარზე გავა პარტნიორული ხელშეკრულებებით,
დღესაც შეუძლიათ, რომ მიიღონ მათ აი ეს ფინანსური შემოსავლები პარტნიორულ პროგრამით. აქ გოგოლაძე ელზა წერს, აქციების გაყიდვას აქვს თავისი დრო, თუ როცა მენდომება მაშინ გავყიდი. ქალბატონო ელზა, ჯერჯერობით აქციების გაყიდვა ჩვენ არ შეგვიძლია, იმიტომ რომ ჯერ ეს არის წილები კომპანიის, და როდესაც ბაზარზე გავა კომპანია, IPO-ზე როცა იქნება ჩვენი კომპანია, ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერი საშუალებით გამოვიყენოთ ეს აქციები, როგორც წესი ჩამოთვალეს, სხვადასხვა გამოყენების სხვადასხვა გზებით, ხო? აი ესე შეგვიძლია. და კიდე შეგვიძლია გავყიდოთ იმ შემთხვევაში, თუ კომპანია, ჩვენი კომპანია და ბატონი ანატოლი ონესკი, თუ გახსნით შიდა ბირჟას. ანუ სანამ ბაზარზე გავალთ, იქამდე თუ იქნება შესაძლებელი ჩვენი აქციების გაყიდვა. და აქციების გაყიდვა ამ შემთხვევაში იქნება კომპანიის მიერ შესყიდვა ჩვენი აქციების. რა თქმა უნდა, ვისაც სურვილი ექნება აი ამ აქციებს დათმოს, კომპანია შეისყიდეს და მაღალ, შედარებით მაღალ თანხებში რამდენჯერმე მეტად შეიძლება კომპანია. მაგრამ ეს ჯერჯერობით არ არის ცნობილი. რუსეთ აი ამ საკითხებზე მინდა რომ აი ამ საკითხების დასაზუსტებლად მინდა რომ მოგცანდეთ 25 თებერვალს ჩვენთან კომპანიის კონფერენციაზე და ძალიან კარგი იქნება თუ არ გამოტოვებთ აი ამ შესაძლებლობას. აქ ავალზევით ახლა კითხვებთან მოიცადეთ. დღეს მომიწვია ჩემო მეგობარმა და ორივესი მადლობელი ვარ. ანუ დღე დღეს დიდი მადლობა, ანუ ხართ მადლობელი თქვენი მეგობრის და რაღაც მადლობელი ჩემი, რომ მოიცვენეთ ეს ჩემი პრეზენტაცია, დიდი მადლობა. დღეს პირველად ვესწრები ასეთი დონის პრეზენტაციას. მე არ ვარ ინვესტორი, მაგრამ ახლა გადაწყვიტე ვიყიდო აქციები. იმედია, ერთი წელს იმედია რომ იქნება ჩანაწერი, დიახ, ჩანაწერი აუცილებლად იქნება. კიდევ ნახოთ. მე მგონი მეტი შეკითხვები არ არის, მეგობრებო. დღეს ამით დაგემშვიდობებით, მეტი შეკითხვები არ არის. კარგად ჩანდებოდეთ. დიდი მადლობა, რომ დამდეთ პატივი და დაესწარეთ ჩემს პრეზენტაციას. მადლობა მოგახსენებ ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე კარგად ჩანდებოდეთ. 25 თებერვალამდე პირადად შესახვედრად. მაგრამ იქამდე კიდევ გვექნება ჩვენ პრეზენტაცია.